მოგესალმებით რაჭის მთებიდან. ჩვენ ახლა ვიმყოფებით უშოლთაში და უნდა გაგაცნოთ არაჩვეულებრივი ქალბატონი ზია გვიმრაძე. Სოფლის თვალი, გული, სიხარული, სოფლის ჯამრთელობა. Მოკლედ, აღარ ვიცი ამ ქალბატონს რა დავარქვა და დარწმუნებული ვარ, შეიყვარებთ, დარწმუნებული ვარ, სულ გაგახსენდებათ. Წამოდით. ქალბატონო მზია! ბატონო! არ მიგვინოთ აღლო? ქალბატონო მზია! ბატონო! ბატონო! გამარჯობა! როგორ ხართ? როგორ ხართ? როგორ ხართ? ეთილიღო თქვენი მომდანება გაიხარეთ. ოი, მე არ გწივა. აი, არამჭია მიჩეულია რა გაუცხოვრებას. შემომდანდით, გენაცვალე, შემომდანდით. კეთილიღო თქვენი მოსვლა. დედა, რა სიცივია. კეთილიღო თქვენი მოსვლა. კეთილიღო ჩემი ფეხი, ჩვენ ზოგში გაიხარეთ. ეს თქვენი სახლია? ეს ჩვენი სახლია, ბატონო. ეს არის მძახველი, ბატონო. მძახველი რისთვის არის? ფრიშის ხმაროენ, წნევისაც ხმაროენ, ისე და ძალიან კაია გულჩის დარღვებისთვის. შეიძლება შევჭამო? კი ბატონო, კი ბატონო. აი. ეს პიდაპი შევჭამო? კი ბატონო. ძალიან ის არის, ცოტა ქიში საჭმელია. მარა ძალიან კარგია, პირველია შაქრის ამალია პირველი. ეს რა არის? რა არის? აქ რა ხდება? ქათმები ყავს? ქათმებიც მყავს, ძროხაცა მყავს. დედა, გამოცებული ვარ, რო გიყურებთ, მცივა. მომძანდით, მომძანდით, მე არ ამცივა. მიჩეულია რა ქაურ ყოფას. მომძანდით. სასაფლაოზე მოვედი? სასაფლაოზე ეს არიან. ჩემი დედა მთილი, мама მთილი. რას მეუბნები? აქ რატო დაასაფლავე? თა მაგათი სრველი იყო ბატონო გია და მე თვითონაც მსიამოვნებდა რომ ეზოში დაასაფლავებული ვარ. დედა მთილი, мама მთილი. დიახ, დიახ. რას მეუბნები? დიახ. მეუღლე? მეუღლე? რა ვქნა, მეუღლე თბილისშია დაასაფლავებული. რას მეუბნები? რა ვქნა? 38 წლის ვიყავი, როცა მეუღლე დამეღუპა. მომძანდით ბატონო გია, მაგიდაზე პატარა რაც ხა მაქვს გამზადებული, მომძანდით. წავიდეთ. ქალბატონო მზია, შვილები. მე მყავს ერთი გოგო. ხო. შვილი მყავს. ერთი და შვილთაშვილები მყავს ორი. მართლა? ჩამოდიან ხოლმე? ძალიან ხშირად ჩამოდიან. თქვენ არ გინდათ ქალაქში? ჩემ სოფელში აქ მირჩენია ვინიმ ქალაქში. მართლა? აქ მირჩენია ბატონო გია. აი ამ თასიკით არის ჩემი სოფელი. რომელი სოფელია? ბაჯიხევია ჩემი სოფელი. იქიდან გამოვთხოვდი ამ სოფელში. მაშინ ცოტა ისე მეტი გაჭირება იყო გზა და კვალი არ ქონდა სოფელს ესეთი კარგი. ეხლა ძალიან ბედნიერები ვართ, კარგი გზა გაგვიკეთდა. მაინც ხალისია და დაგვიბრუნდება ალბათ ახალგაზრდობა მეტად სოფელს. დიდი თოვლი მოდის, ბატონო გია. ისეთი თოვლი მოდის, რომ გარეთ ვერ გამოიხედა, უნდა გქონდეს გასაკვლევი პატარა ნიჩბები რაღაცები, რომ გზა გაიკვალო. წახვალში ქმერში კიდე თუ დაგირეკეს და გითხრეს აბა უნდა მოხვიდე, აუცილებელია, უნდა წავიდე, შეიძლება გვიანაც იყოს ღამე, მაგრამ უნდა წავიდე, რამეთი გზა მაქვს. ისე მთავრობისგან დიდი ყურადღება გვაქვს ბატონო გია. გაქვს ხო ყურადღება? ძალიან ყურადღება გვაქვს. ვინმე კიდე ძალიან ცუდად გახდება, ძალიან დიდი აი უკეთეს ადამიანს ვერ ნახავ ჩვენი ლებანიძეა, მთავარი ექიმი. ძალიან წარმატებული კარგი ექიმები ყავს, ძალიან კარგი. ახლა მომიყევით თქვენ რომ დადიხართ სოფელ და ამ ადამიანებს შველით. თქვენ ხართ ექთანი. დიახ, სამი უბნის ბატონო. სამი უბნი დადიხართ ასე სოფელ და შველით ხალხს. დავდივარ ბატონო გია სოფელში, შემოვილის უბანს, შუაში ქმერი, ხარი, თვალი. ეს ჩემი უბანი კიდე უშოლთა ადგილობრივი. ამავე დროს მაქვს ამბულატორია ქმერში.
და იმ ამბულატორიაში ავდივარდა ვარ იქ თუ იმ მომაკითხავს იქ თუ არა და უფრო ასაკიანი ხალხი აქ და იძულებული ვარ დადიხარ ოჯახებში მივაკითხო ვისაც გაუჭირდება ბატონო ღია ციცივე ძალიან არ და მოდი ერთ ჭიქას თუ მიერთმევთ კონიაკს თქვენ დალეებთ მეც დავლებ ნამდვილად მოდი დავლიოთ გამიყინე ეს არის მსხლის არაყი მურაბის წვენია გარეული აჰა მიირჩით ბატონო კარგი არ გამივსო უნდა გავსო არ შეიძლება ოჯახში რომ იყო უნდა სამზე ჭიქით დალიოთ გაგიმარჯოს ბატონო გია თქვენს მოსვლას გაუმარჯოს და გაგვიმარჯოს თქვენც უნდა დაცალოთ ბატონო გია, აი მე დავცალე. ვაიმე, როგორ გადაკარი? ეს მწარია ჩვენ თკმილად ვიყოთ. მირთვით ბატონო, გაიხარეთ. წვეთი წარდატო მე? არა. ვაიმე და როგორ ნერვიულობ. აი არ მიყვარს მწარე. მწარია? არ არის მწარე, აბა მირთვით ნახეთ რა გემრიელია. ძალიან. არია ძალიან ბატონო გია. მირთვით ბატონო გია. ვაიმე, ეს რა არის? ეს არის ფხლუანი. ფხლუანი? ასე ქვია? მაგის გატეხო როგორ შეიძლება, უნდა შეჭამოთ ფლად. ო. დამაჟუჟუნა. მეორე ცხვარ დავლიოთ ბატონო გია. ერთი ჭიქაც კიდე. დედა მოდი მე ვიტყვი. თქვენათვით ბატონო. მზესავით ქალბატონი ბრძანდებით. მადლობ, მზესავით არა ვარ, მაგრამ ცოცხალი. არა, მზესავით ხართ, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, არის ადამიანი ავად. აქ ქალბატონი მზიას იმედი. გაიხარეთ. მზე რო გამოანათებს, ისე გამოანათებთ იმ ადამიანების გულში. ნამდვილად იმათთვის. რო გაგეხარდათ ჩემი მოსვლა. გაიხარეთ. ისეთი ბედნიერი ვარ, ვერ წარმოიდგენთ. თან რომ მითხარით, მოდი კიდე შეგეკითხებით. ჩემ გადაცემას უყურებთ? ყოველთვის. არ შეიძლება რომ მე თქვენი გადაცემა გამოვტოვო. ეგ არის მოგწონთ. არაჩვეულებრივი გადაცემა გაქვს ბატონო კიო. არაჩვეულებრივი მარტო მეკერა ყველას მოწონს. თქვენ ახართ ერთ-ერთი პიროვნება, რომელსაც ოპოზიცია არ გააჩნია. მოდი გაგვიმარჯოს და აი ეხლა როგორ ხასიათზევა რიცით? აი სუფთა ჰაერს სუნთქავ, ბარ ბედნიერი. თქვენ რო გიყურებთ ცოტა ცივა. ესეც მეორე, ორი ფეხით მიმდივარ. ბატონო, გენაჩალე მიირთვით. გავიხაროთ და კარგად იყოს ღია. მოდი ყველა ქართველს გავუმარჯოთ თქვენი თავადობით. გაიხარეთ. კარი გაღებულიყოს საქართველოსთვის. გაიხარეთ. მეორე უკვე კარგად წავიდა. მოდი გარმოზე დაუკრათ ხასიათზე მოვედი. კაი ბატონო დაუკრათ. გადასარევი იყო. ვაიმე რა კარგია. უი დედა. რა ნატვრა გაქვთ? მშვიდობიან ქვეყანაში ვიცხოვროთ. ჩემი ნატვრა არის ნამდვილად ეს. კეთილის გამკეთებელ კაცს რატომ არა აქვს ფასი ამ ქვეყანაზე? ძალიან მიხარია რომ სოფელს უბრუნდება ახალგაზრდობა. აი ეს მიხარია. იმედი მაქვს ნელ-ნელობით. მიწისძვრამ ძალიან ბატონო გია, მიწისძვრამ გაქცია. აი დაგენგრაც რამე? კლიანად დამეგრა სახლი. სამსახურში ვარ, ჩაის ფაბრიკაში ვმუშაობდი მაშინ. და რაღაცა ხმაური იყო და მე ვთქვი რა მოხდა, ამოვედი ეზოში, მთელი ხალხი გარეთ არის გამოსული. რა ხდება მე ვთქვი და რაჭაში მიწისძვრა მოხდა და დაინგრა რაჭაო. დაი მე ვთქვი რაღა მქნა ჩემი სახლი, გავფიქრე. ჩემ შვილს თხოვე რომ შველო მეთქი ნუტირი ხარ და არ დაინგრიოდა ჩვენ სახლს. დედა რა არ ვიციოდა რომ მოვედი ბატონო კია. სახლი სახურავზე. აი მთლიანად რო დანგრეულა, გარდირობს ეჭირა სახურავი. რას მეუბნები? აი ამის მერე კია. ბევრი ვიტირე, რა თქმა კიდე დამხარე მეუღლე აღარ ამყავდა.
აღარაფერი და ჩემი წვალებით, შრომით, ერთჯერ ძალიან დიდი კოჭი ავწიეთ, რომ გადამიადგილებიოს და მოხდა ისე, რომ ძალიან, ძალიან გაიმას მიქნა. მატკინა ხელ და მეთქე, ამხე რატო მატკინა ასე ძალიან ხელ? Mere nachero lusmani chamrzobo da zarso da zarkhsho asmeuda chem meoglero da iqupa imis mere gavita ramdeni tselitsati 25 tselitsati genatrebat kholme batono ki rotsa tsalia gamjirdeba sakme kite metat momdis tsremlebi tirit kholme zalian zalian batono ki Rid garda icvala. Ძალიან კარგი მეუღლე მყავდა. Ის გარდაიცვალა ინსულტით. Მე გაჭირვებული ცხოვრება რო იყო 90-იან წლებში ბატონო კია გახდი იძულებული რომ წავსულიყო საზღვარგარეთ. წასულიყავი საბერძნეთში ვიყავი 3 წელიწადი. Მე ჩემი შოთიკო ხონდა მიმეხედო ჩემი შვილიშვილიში და ჩემ შოთიკოს მერე დავეხმარე ყველანაირად აქ სახლს, რომ არ იმას ეკნა სამსახლს მთლიანად ისე არ დარჩენილიყო. ყველაფერი გავაკეთე ბატონო კია, ვიწვალე ძალიან ბევრი. იქიდან რო ჩამოვედი, არ მეფიქრია საბერძნეთში დაბრუნო. რო ჩემთვის ინმესე თქვა, საბერძნეთის მფლობელი გახდებოდი, არ წამოდოდი. აქ მიწაზე მიმუშავებდი. Ჩემ სოფელს მიხედავდი, ვინე მიგწავსულიყო. ბატონო კიდე ასე ჩამოვედი თუ არა იქიდან 25 წელიწადი დავდივარ აგერ. აი ბატონო კი, ამ ტაძარს ხო ხედავ? აი მაღლა როა ხო? ხო, აი ეს ტაძარი ბატონო კი იყო მიწისძვრის მერე მიწასთან გასწორებული. რამე დანგრეული ქვები, ეყერა, მეტი არაფერ და მე რო ჩამოვედი საბერძნეთიდან თუ რამე რაღაცა გამაჩნდა, ვიფიქრე, სოფლის თანადგომით, სოფლის ხალხის თანადგომით დახმარებით, მე და ზურაგ ვიმრაძემ, ავაშენეთ ეს ტაძარი. მოდი ბატონო კია, წალობდეს. წალობდეს ჩემი ღვთისმშობელი. ჩვენი სოფლის სალოცავის მადლი გაკვეთ. აქ განამარტო ეს ერთი გვაქვს შუაში ქმერშიდაც გვაქვს დიდი სალოცავები. ღმერთი იყოს თქვენი მფარველი და ყველას მთელ საქართველოს თქვენი დამატებით მთელ საქართველოს გაიხარეთ. თუმცა გაყვეთს. ბოლომდებს ვავთ. უნდა დავლიოთ. კარგი, დავლიოთ. დავლიოთ ბატონო. დათკბა. ესე იგი, მოკლედ აი ეს დედა რა მე ხვდები რატო სვავენ ხოლმე. სიმღერის ხაციათზე დავდე. Sen ce-mi zahar am o mavali, me gulind giva momit samali, mine kve khadas gava gebi no lamazo, rom shedi eshkit me vara damdvari. Кай, იწოდეთ, მივდივარ თვალცრემლიანი. კაი, კარი ბატონო კი. და ეს ცრემლები არის სიხარულის ცრემლები. თქვენაირმა ადამიანებმა გადაარჩინეს სოფელი. ამ სიშორეს ამოვედი ამ სიმაღლეზე. დამალევინეთ ეს მსხლის араყი. წნება გამუდა გამისინჯო. კი ბატონო, კი ბატონო. წნება გამისინჯეთ. კი ბატონო, ბატონო კი. გადავდგათ. გადავდგათ ეს და გაიშინჯეთ. თუ წნება კარგი მაქვს კიდე უნდა დავლიო. კი ბატონო. Pare masamocit zavide. Kargi dubimseb. Vairazeneli qopila. Tsheli sikodeli zazeda. Unagirsu gsemoitete. Takavutkebi tazeda. Viare bevri viare. Kmeris da gada viare.
Ოდიშო გიხდიო ძვირფასო წერილი დავა გვიადე გაგვიმარნოს ბედნიერად მოკლედ ჩემო ძვირფასო ტელემაღურებელო ეს არის სხვარაკურსი ია ჯანჯანიძესთან ერთად გაიხარე ბატონოგია დიდხანს გევლოს ამ ქვეყანაზე ასე დამთავრდა ჩემი სტუმრობა ქალბატონ ზიასთან დამათრო და გამიშვა გაიხარება გაიხარე მიყვარხართ მიყვარხართ ზან მიყვარხართ ყველა მიყვარს ყველა მიყვარს მე არ უძვავ არ უძვავ საერთოდ არ უძვავ არ უძვავ და რომ რატო არ უძვავ იცი შემეკითხეთ რატო არ უძვავ რატო არ უძვავ ბატონო კი რატო არ უძვავ და რო დავლე მიყვარს აი ეს გამხმარი ბატონო ესია დალევაში ამ ყველაფერს ამოიფქვი ყველაფერი აი გამხმარი ფოთოლი დაღედა ასკილი აი ასკილი მოდი ცუგა მოდი ჩემთან მოდი აქ გაგვიმარჯო თქვენ გაგიმარჯოთ ყველას გაიხარეთ ბედნიერები იყავით გვიყვარდეს ერთმანეთი რას დაეძებ გიყვარდეს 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 სიმსიყვარული თავად გასდენი ჩემო ძვირფასებო, ჩემი მოგზაურობა რაჭაში გრძელდება.